და დღეს სამშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩემო თანამწამყვანმა ვარლა მებანოიძემ უნდა განაგრძოს ახლა ეთერი. დაგვიბრუნდა ჩვენი ფინტეკ რუბრიკა, კვლავ 2023 წელს პირველი ეთერი გავა ახლა პირდაპირ ეთერში. ვარლამ ძალიან საინტერესო სტუმარი ეყოლება, როგორც ვიცი. ვარლა, მოგესალმებით. მოგესალმებით, სალამე, დიდი მადლობა. დიახ, საინტერესო სტუმარი გვეყოლება და საკმაოდ კონტროვერსული, მაგრამ მომავლის თემით ვიწყებთ ახალ წელს და ახალ რუბრიკას. ეს იქნება Web3 ჰაიპის მიღმა. ტექნოლოგიური კვლევების და კონსალტინგის მსოფლიოში ყველაზე ავტორიტეტული კომპანია Gartner-ი გვირჩევს ჩვენი ინოვაციების სტრატეგია განსაზღვროთ ეგრეთ წოდებული ჰაიპის ციკლის მეთოდოლოგიით, რომელშიც ხუთი ფაზა გამოიყოფა. ესენია: ტექნოლოგიური ტრიგერი, როდესაც ახალმა ტექნოლოგიამ უბრალოდ ბიძგი მისცა დისკუსიის დაწყებას მისი სხვადასხვა ბიზნეს მოდელში გამოყენებადობის შესახებ. მეორე: გადაჭარბებული მოლოდინების პიკი. მესამე: იმედგაცრუების პიკი. მეოთხე: ცნობიერებულობის გარკვევის აღმართი. მეხუთე: პროდუქტიულობის პლატო. როგორც ხედავთ, საკმაოდ ნაცნობი ტერმინოლოგია უახლესი წარსულიდან. Web3, როგორც ეს დასახელებიდანაც ჩანს, გამოხატავს ინტერნეტის ევოლუციას მოყოლებული Web1-დან. Web3-ის უმთავრესი განმასხვავებელი მახასიათებელი არის ბიზნეს მოდელების დეცენტრალიზაცია. განსხვავებით Web2-ისგან, რომელშიც განსაზღვრელია პლატფორმული ბიზნეს მოდელი და პლატფორმა, როგორც ჩამავალი, სადაც კაპიტალიზაცია ძირითადად ხდება მომხმარებლის ინფორმაციის შეგროვებით, გადამუშავებით და გადაყიდვით, Web3 დასაბამს აძლევს ტრანზაქციებს შუამავლის გარეშე. მოგახსენებათ, ბოლო რამდენიმე თვეში განვითარებულმა ცნობილმა მოვლენებმა ცივი შხაპის ეფექტი იქონია ციფრული აქტივების ეკოსისტემის ენთუზიასტებზე. დღიური ბრუნვა ეგრეთ წოდებულ დეცენტრალიზებულ კრიპტო ბირჟებზე პიკზე აღემატებოდა 10 მილიარდ დოლარს, ხოლო ცნობილი მოვლენების შემდეგ ჩამოვიდა 2 მილიარდ დოლარამდე. მაგრამ ნათქვამია, ბავში ნაბანწყალს არ უნდა გადავაყოლოთო. ძალიან რომ გავამარტივოთ, მაგალითის სახით, გონიერი კონტრაქტების საშუალებას მოგცემს მომავალში, რომ მაგალითად გურჯაანელმა ფერმერმა თვითონვე გააფორმოს, დააპროგრამოს სადაზღვო კონტრაქტი ბლოკჩეინის ქსელში სადაზღვო კომპანიასთან ან ნებისმიერ სხვა პირთან, რომელიც შეიძლება ამ შემთხვევაში წარმოადგენდეს დამზღვევს, ანუ ლიკვიდობის მიმწოდებელს, გარკვეული სარგებლის საფასურად. როგორც კი გურჯაანში იქნება სეტყვა, ამის შესახებ ამიდის პროგნოზის რომელიმე ობიექტური მაჩვენებელი, მაგალითად CNN-ის ან BBC-ის, ინფორმაციას ავტომატურად გადასცემს ეგრეთ წოდებულ გონიერ კონტრაქტს და მოხდება ციფრული ვალუტით, რომელიც შეიძლება იყოს ციფრული ლარი ან ეგრეთ წოდებული stable coin-ი, სადაზღვო თანხის ჩარიცხვა ავტომატურად ნებისმიერი შუამავლის გარეშე. ჩვეულებრივ სიტუაციაში ამ მარტივ პროცესში უნდა მისულიყო შეფასებელი შესაბამის ბიცის ნაკვეთზე, შეეფასებინა ზარალი, შეედგინა ამის შესახებ ოქმი, ეს ოქმი შემდეგ გადაეგზავნა სადაზღვოსთან, სადაზღვო კომპანიის ბუღალტერს გაიცა შესაბამის თანხის ერთი ანგარიშიდან მეორე ანგარიშზე ჩარიცხვის განკარგულება, რომელსაც შესაძლოა კიდევ შუამავალი ბანკის ანგარიში გაევლო და ასე შემდეგ. ზემოთ აღწერილ პროცესს ყავს ახალი მონაწილეები ფერმერის სახით, რომელსაც ჭირდება იდეალურ სიტუაციაში პირდაპირ ინტერფეისი smart contract-თან. Smart contract-ები უნდა გახდეს სამართლებრივად აღიარებული, მათ შორის სასამართლოს მიერ. თანხის როლი უნდა ითამაშოს რომელიმე ახალმა ციფრული ვალუტამ, აქტივმა, რომელსაც ასევე სამართლებრივი უზრუნველყოფა ჭირდება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ერთობლიობაში ქმნის ახალ დეცენტრალიზებულ ინტერნეტს შუამავლების გარეშე, რაც საბოლოო ჯამში ყოველდღიურად ათასობით ტრანზაქციას გულისხმობს, რასაც დღეს ყოველდღე ნებისმიერი ჩვენგანი აკეთებს დღევანდელი ინტერნეტის Web2-ის ვერსიაში, ოღონდ შუამავლების იგივე პლატფორმების მეშვეობით. როგორც Ray Dalio ამბობს, ეკონომიკა სხვა არაფერია, თუ არა ყოველწამიერი მილიარდობით ტრანზაქციის აგრეგაცია. ბარში ლუდის ყიდვიდან დაწყებული ავტომობილის ან უძრავი ქონების შეძენით დამთავრებული. თრუდუ დროთა განმავლობაში ეგრეთ წოდებული smart contract-ები ამ ტრანზაქციებიდან ამოაგდებს შუამავლებს, ამას რა თქმა უნდა უდიდესი გავლენა ექნება მომავლის ეკონომიკას. ამ თემას სასაუბროდ დღეს ჩვენი რუბრიკის სტუმარია პოდკასტ Digital Tomorrow-ს დამაარსებელი ორიოლ ქაუდეველა. ორიოლი წარმოადგენს დეცენტრალიზებულ ფინანსებში და ციფრულ ვალუტებში მსოფლიოში აღიარებულ ხმას, როგორც აკადემიურ, ისე პრაქტიკოსთა წრეებში. მას ციტირებენ ისეთი გამოცემები, როგორიცაა Bloomberg-ი, Reuters-ი და სხვა.
გამარჯობა ბატონო ორიოლ, მოგესალმებით და დიდი მადლობა ჩართვისთვის. მე ვიცი რომ თქვენთან ახლა საკმაოდ ადრია და ვაფასებ თქვენს დროს და სურვილს რომ გაგვიზიაროთ თქვენ გამოცდილება ამ თვალსაზრისით. პირველი კითხვა ესეთი იქნებოდა: რა არის რეალობის თქვენეული დეფინიცია? სად ვიმყოფებით ამჟამად ვებ3-ის პროცესში? გარტნერის ენაზე რო ვთქვათ, რომელ ფაზაში ვართ? Well, first of all, thank you very much. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვარლამ მოწვევისთვის, თქვენი გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩემთვის სასიამოვნოა თქვენთან მუშაობის. ანუ თქვენ რაზეც საუბრობდით ვებ3-თან დაკავშირებით, გეტყვით რომ ჩვენ ვართ ვიზუალიზაციის თვალსაზრისით ეტაპზე. ჩვენ დავინახეთ ბოლო 2-3 წელი ძალიან ბევრი ვებ3-ის პროექტის შექმნა. ეგრეთ წოდებული ჰაიპით ყველა აღელვებული იყო აი ამასთან დაკავშირებით, ენთუზიაზმით იყო საალსე. მე არ ვიტყვი რომ საფუძველი ამისი არ იყო, რა თქმა უნდა, უნდა ვიყოთ ენთუზიასტები, მაგრამ რეალისტებიც უნდა ვიყოთ. WhatsApp-ი იქნება დეცენტრალიზირებული ინტერნეტი, დეცენტრალიზებული ინტერნეტი, რომელიც სხვადასხვა ტექნოლოგიებზე იქნება აგებული, როგორც არის ვებჩეინი, DAO-ზე, ბლოკჩეინი, როგორც ვთქვით, უკვე smart contracts, რომელსაც ფლობენ მომხმარებლები და ეს არ იქნება ცენტრალიზებული ორგანიზაციების ფლობელობაში მყოფი, აი ეს არის ვებ3. ჩვენ ხედავთ აი ამ ძალიან დიდ მოლოდინს, ძალიან ბევრი პროექტი შედის ვებ3-ის სამყაროში და ხარისხი ზოგიერთი მათგანის არ იყო ესეთი მაღალი და ჩვენ გვინდა რეალისტურ ფაზაში ვიმყოფებოდეთ ბლოკჩეინის. ეგ არის იმედ გაცრუება ზოგიერთი ადამიანის თვალსაზრისით, მაგრამ იმედ გაცრუებასაც არ უნდა მივეცეთ. ტექნოლოგია ფუნდამენტალური საფუძვლები კვლავ ვალიდურია და დარჩება. ანუ თქვენ როგორ ბზანეთ ფერმერებზე მაგალითად, ეს კვლავ შესაძლებელია გამოყენებულ იქნას. შეგვიძლია გამოვიყენოთ ბლოკსაიმ 3, ვებ3, ბლოკჩეინი და ვებ3, რომ ადამიანებმა სარგებელი მიიღონ და უნდა დარწმუნდეთ იმაში, რომ ჩვენ სწორ მექანიზმებს ვიყენებთ. და ფაზის ცვლილებას გავდივართ. ბევრი ვებ3-ის ხვალინდელი პროექტი შეიძლება ესეთი რელევანტური არ აღმოჩნდა ქრება ბაზრიდან, თუმცა ძირითადად საფუძვლები რჩება. ანუ საჭირო იყო დამატება ღირებულების, რომელიც იარსებებდა მომავალში ვებ3-ის ჭრილისა და ეს არის ძალიან საინტერესო ფაზა, რომელსაც ჩვენ აეხლა გავდივართ და ვხედავთ. დიდი მადლობა ბატონო ორიოლ პასუხისთვის. თუ შეიძლება მოგვიყევით ფინანსური რეგულატორების ჩართულობის შესახებ, როგორია თქვენი დაკვირვება მსოფლიოს მასშტაბით და რას ურჩევდით საქართველოს ფინანსურ რეგულატორს, როდის უნდა ჩაერთოს ამ პროცესში? ფიქრობ რომ ძალიან კარგი კითხვა, მანამდე არ მითხავს ჩემ პირველ პასუხზე. პასუხში ეს მიმართულება უნდა იყოს გაცილებით უფრო რეგულირებული. ჩვენ გასულ წელს ყველამ ვიხილეთ პრობლემები, რომელიც მოხდა ბაზარზე, კრიპტო ინდუსტრიაში, ვებ3-ში. ჩვენ ნახეთ თუ რა მოხდა FDX-თან დაკავშირებით ნოემბერში, ორი თვის წინ ფაქტიურად, და ჩვენ ნახეთ ტერან ლუნაში რა მოხდა. ეს საკმაოდ დიდი შოკი იყო, იმიტომ რომ სტაბილურ მონეტებზე ვლაპარაკობ და სტაბილური, სავარაუდოდ უნდა იყოს სტაბილური და ბევრი რამ მოხდა ამ ინდუსტრიაში და აი ამან ყველას გაათვისნობიერებინა, რომ ჭირდება უფრო მეტი რეგულაცია, ძირითადი პრობლემა უფრო ვესამზე და ასე შემდეგ, დეცენტრალიზებულ და სხვა ახალ მიმართულებებზე. ეს მიმართულებები არ არიან შესაბამისად რეგულირებული, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ კანონი ნელა მუშაობს უფრო ვიდრე ტექნოლოგიები ვითარდება. მე მაგალითად იურისტი ვიყავი და ჩემი კარიერის დასაწყისში, მე მოახდინე ფინტეკისკენ გადასვლა, რამდენიმე წლის წინ მუშაობდი იურისტად და შემიძლია გითხრათ, რომ კანონის მოდიფიკაცია მიდის ნელა, ძალიან ძნელია რომ დაეწიოს ახალ ტექნოლოგიებს, რომელიც ფაქტიურად ძირითადად ყოველდღიურადაც იცვლება.
მაგრამ დიდი მადლობა ქვეყნების thank you very much dear Oreo და ამ ბაზარმა ესეთი ბოლო კითხვა მექნება თუ შეიძლება დროში შეზღუდულები ვართ სამწუხაროდ და თქვენ ხართ ერთ-ერთი მსოფლიოში ყველაზე ცნობადი ხმა როდესაც CBDC-ს ეხება საქმე და მე მაინტერესებს თქვენი დაკვირვება როგორია ჩვენ CBDC გვაქვს ერთ-ერთ მიმდინარე სტრატეგიულ პროექტად ციფრული ლარი და გვინდა რომ ეს პროექტი გამოვიყენოთ როგორც ეკოსისტემის შემადგენელი ნაწილი. აი შეიძლება თუ არა რეგულატორმა იფიქროს რომ ცენტრალური ბანკის ვალუტა გამოყენებული იქნეს როგორც გარკვეულწილად და მიმზიდველი ჩარჩო იმისთვის რომ ვებ3-ის მონაწილეები რეგულაციურ სფეროში შემოვიდნენ თუ შეიძლება ამ სტრატეგიაზე რომ ვისაუბროთ ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო მიდგომა და ეს არ არის ესეთი გავრცელებული სტანდარტული მე ვიცნობ ნაციონალური ბანკი CBDC-ზე მუშაობს როგორც მრავალი სხვა ბანკი სხვა ქვეყნებისა CBDC არ არის ჩათვლილი გზად აი ამ web3-ში შესვლისა მაგრამ რატომაც არა აი ყველა ეს მიმართულება ურთიერთდაკავშირებულია მიუხედავად იმისა რომ ზოგიერთი ადამიანი აცხადებს რომ CBDC ებრძვის დაიწყებს ზოლას კრიპტოვალუტასთან ჩემთვის მიზანი თითოეული მათგანისგან არის განსხვავებული. ადამიანები იყენებენ CBDC-ს სხვა თვალსაზრისით, კრიპტოვალუტას სხვა თვალსაზრისით. ანუ მნიშვნელოვანია, რომ ქვეყნები შევიდნენ CBDC-ის სამყაროში, რაც მისცემს ქვეყანას საშუალებას რაღაც თვალსაზრისით გახდეს web3-ის ნაწილი, იმიტომ რომ CBDC არ არის იგივე რაც კრიპტოვალუტა, ეს არის სტაბილური მონეტების მსგავსი და ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ იგი გვანახებს რომ არ არის საჭიროება CBDC-ისთვის რომ ებრძოლოს კრიპტოვალუტას, მათ შეუძლიათ წინვალეთ თანაცხოვრება მოახდინონ და ყველა ქვეყანას უსურვებ რომ ესეთი რამე მოხდეს იქ. უღრმესი მადლობა ბატონ ორიო, ძალიან საინტერესო და ამომწურავი პასუხებისთვის, გემშვიდობებით, მაგრამ ჩვენით ხასე თქვენთან ფინტექთან მიმდინარე სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით კვლავაც ვითანამშრომლით. მადლობა დიდი. Thank you. ეს იყო მომავლის ინტერნეტის შესახებ, ანუ web3-ის შესახებ გადაცემა. ორი კვირით გემშვიდობებით და წინასწარ დავაანონსებ, რომ გარკვეულწილად საინტერესო განახლებული ინფორმაცია გვექნება ციფრული ლარის პროექტთან დაკავშირებით უახლოეს კვირაებში და ამის შესახებ საქმის კურსში ჩაგაყენებთ. როგორც გადაცემიდან გამოჩნდა, ციფრული ლარი ჩვენგან ვიხილავთ ამ დიდი ეკოსისტემის ერთ-ერთ შემადგენელ ნაწილად. მადლობა დიდი.